საბავშვო ბაღებს დიდი მნიშვნელობა აქვს ბავშვების აღზრდის პროცესში. სწორედ აქ დგამ მან ისინი პირველ ნაბიჯებს დამოუკიდებელ ცხოვრებაში. სწავლობენ თანატოლებთან ურთიერთობას, პატივისცემას. ბავშვებს უვითარდება შემეცნებითი ინტერესი, გონებრივი მუშაობის უნარი და მეტყველება. ამიტომ თითქმის ყველა მშობელი ცდილობს ბავშვს კარგი ბაღი შეურჩიოს. საქართველოში ბევრი ოჯახი ვერ ახერხებს ბავშვის კერძო ბაღში მიყვანას, რადგან იქ გადასახადი საკმაოდ დიდია. 150-დან 300 ლარამდე და უფრო მეტიც. ამიტომ ერთადერთი ალტერნატივა მათთვის სახელმწიფო ბაღია. ბაღში რეგისტრაცია ყოველწლიურად ზაფხულში ინტერნეტის საშუალებით ხდება. ადგილების გარეშე დარჩენილი ბავშვები კი სარეზერვო სიებში ხვდებიან. რეალური მდგომარეობა იქნება ისეთი სურათი, რომ ყველა ვერ ხვდება ამ ბაღში, რა თქმა უნდა, გადაწყვეტებულებით რჩებიან მშობლები, რომ ნუ ვერ ხვდებიან ამ საბავშვო ბაღში, მაგრამ გარკვეული პერიოდის შემდეგ, ვისაც ნამდვილად სურვილი აქვს, რომ ჩვენ ბაღში მოხვდეს, ყოველთვის ჩდება ამ საშუალება, რომ ის ჩვენთან რეგისტრირდება. დღესდღეობით ბევრი მშობელი დიდი პრობლემის წინაშე დგას. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ბაღების გადასახადი მოიხსნა, ბავშვების საკმაოდ დიდი რაოდენობა მაინც გარეთ რჩება. დღევანდელი სიტუაციით თბილისის 158 საბავშვო ბაღში 58000 ბავშვი არის რეგისტრირებული. ჩარჩანდელთან შედარებით არის დაახლოებით 7-8000 გაზრდილი. ეს არის ზღვარი, რომელიც იქითაც უბრალოდ ბავშვების მიღება აღარ შეიძლება ბაღებში. თბილისის მერია და საკრებულო ამ პრობლემის მოსაგვარებლად მუშაობენ ვაუჩერიზაციაზე, რომელსაც დღეს მხოლოდ სახელმწიფო ბაღებში დარეგისტრირებული ბავშვები იღებენ. ამ რეფორმის გატარების შემდეგ სექტემბრიდან ვაუჩერი გაიცემა თითოეულ ბავშვზე. შესაბამისად, ის ბავშვები, რომლებიც შესაძლებელია დარჩნენ გარეთ და ამავე დროს სურვილი აქვთ, რომ იარონ არა სახელმწიფო ბაღში, არამედ კერძო ბაღში, მათ შეეძლებათ სახელმწიფო დაფინანსება კერძო ბაღში და წაიღონ. ასევე იგეგმება ახალი საჯარო ბაღების მშენებლობა, რაც პრობლემის მოსაგვარებლად წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება. ჩვენ უკვე გაზაფხულისთვის დავასრულეთ ყველა ბაღის პროექტირების სამუშაოებს და იმ შემთხვევაში, თუ მოხდება შეთანხმება თბილისის მერიასა და საკრებულოს შორის ბიუჯეტის დამტკიცებასთან დაკავშირებით, უკვე გამოვაცხადეთ ტენდერს. როგორც უკვე აღნიშნეთ, ბავშვების ჩამოყალიბებისთვის ბაღი ძალიან მნიშვნელოვანია. იმედია, სახელმწიფო დროულად განახორციელებს ორივე პროექტს და ბაღის გარეთ არც ერთი ბავშვი არ დარჩება.